თბილისის თვითმმართველობა 1875-1917 წლებში. ეროვნული მუზეუმის საგამოფენო სივრცეში ამ სახელწოდების გამოფენა გაიხსნა. ექსპოზიციაზე წარმოდგენილია თბილისის მმართველობის მემორიალური ნივთები, თვითმმართველობის ისტორიის განვითარების სხვადასხვა ეტაპის ამსახველი ფოტოები და დოკუმენტური მასალა. გამოფენა თბილისის თვითმმართველობის არჩევნების 140 წლის თავს ეძღვნება. მრავალი ექსპონატი სამუზეუმო კოლექცია შემოწირული არის სწორედ ქალაქის თავების მიერ. მათ შორის არის, აი აქვე დგას ქალაქის საქალაქო საბჭოს საქალაქო სახლის მაკეტი, რომელიც 1893 წელს არის დამზადებული. ასევე არის რუკა, რომელიც მიანიშნებს ორ საუკუნე ნახევრის მანძილზე თბილისის ტერიტორიული განვითარების სქემაა. ყველასთვის საინტერესოა თბილისის ზოგადი ისტორია, მაგრამ არანაკლებ ალბათ საინტერესოა როგორ იმართებოდა თბილისი და პირადად ჩემთვისაც ბევრი რამე ახალი გახდათ და ეს გამოფენა ალბათ ნაწილი იქნება განახლებული თბილისის ისტორიის მუზეუმის, რომელსაც დარწმუნებული ვარ ძალიან მალე განვახორციელებთ.